მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ევროპული სკოლის სიახლეებს სამშაბათს 21 ნოემბერს. ჩვენი სკოლის საერთო დარბაზში ოფიციალურად გაფორმდა მემორანდუმი ევროპულ სკოლასა და საქართველოს ეროვნულ მუზეუმს შორის თანამშრომლობის შესახებ. მთავრობთ ამოვლენის ამსახო სიუჟეტს. Სტუმრობა და მისი საჯარო ლექციის მოსმენა არის ძალიან დიდი პატივი ჩვენთვის და ჩვენი სკოლის მოსწავლეებისათვის. დღეს ევროპული სკოლა ხელს აწერს თანამშრომლობის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ეროვნულ მუზეუმთან, რომლის გენერალური დირექტორი თავად ბატონი დავითი გახლავთ. ID პროგრამა, რომელიც ჩვენ სკოლაში საკმაოდ წარმატებულად ხორციელდება, ძალიან საინტერესო მოდელსა და პრაქტიკას გვთავაზობს საგაფოთილო პროცესში, როგორ უნდა იყოს ჩართული მუზეუმი. ფიქრობ, ეს მემორანდუმი იქნება ძალიან ბევრი სარგებლის მომტანი ჩვენი მოსწავლეებისთვის, მასწავლებლებისთვის და ასევე თავად მუზეუმისთვის, რადგანაც მომავალში მათ პოტენციურად საკმაოდ მომზადებული, განათლებული, გათვითცნობიერებული მნახველი და ვიზიტორი ეყოლებათ ჩვენი მოსწავლეების სახით. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ბატონ დავითს მობრძანებისთვის, ჩვენთან თანამშრომლობისთვის, მადლობა გადაუხადო სკოლის დამფუძნებლებს, რომელთაც მოგცეს საშუალება, რომ ამ პროექტში ჩავერთოთ და მჯერა, რომ ეს ჩვენი თანამშრომლობა იქნება ორმხრივად სასარგებლო შედეგიანი და სარგებლის მომტანი ჩვენი ბავშვებისათვის. გმადლობთ ყურადღებისათვის. მე მინდათ, რომ ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი არის ეს თანამშრომლობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გზას უხსნის არამხოლოდ ჩვენს ბავშვებს, არამედ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენს მასწავლებლებს თავისი პროფესიული განათლება, თავისი პროფესიული კარიერა აიმაღლონ ამ თანამშრომლობის, ვთქვათ, ფარგლებში. ჩვენ ასევე შევთავაზეთ ბატონ დავითთან და ეს არის ძალიან დიდი მონაპოვარი, რომ მუზეუმის სტუმრები, ის მეცნიერები, ის ძალიან გამოჩენილი ადამიანები, რომლებიც საქართველოს ესტუმრებიან და იქნებიან მუზეუმის სტუმრები, ჩვენ შევთავაზეთ ბატონ დავითთან, რომ ისინი იქნებიან ასევე ევროპული სკოლის სტუმრები. Where you can connect biology, cultural origin of humans. As well as you know archaeology, what is it? Archaeology for all of you, mostly I imagine, is Indiana Jones style. But this is one hand, it's an adrenaline of Indiana Jones, but also it's a science. It's the same for you. You should use it for connection, and may I think differently and think out of box. This helps you and will help you.